მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტარო სარხის სტუმრებო, ტარო სარხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტარო სარხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა, სურათ კარტის გაშლა. კარტი ეს თქვენ უბრალოდ ნუყურებთ კარტს. კარტს აქვს როგორც თავისი მნიშვნელობა, ასევე ტაროს ინფორმაციასაც ითავსებს. აი მაგალითად გულები ტაროში არის. Tasebi. Aguri. Taroshi aris monetebi. Da, ase shemdeg. Kartshi rom aris ai zqvavi. Taroshi aris khmlebi. Magram rotsa karts vshli, karts kidev damatebit tavisi informatsiebi moqveba ai am karteps. Ase rom ars ise khelzamosakravi ar aris ai es ubralo satamasho karti. Am khriv. Ესე იგი, რაზე ვსაუბრობთ ეხლა თქვენთვის? Როცა გეშინიათ მომავლის, უიმედობა გიპყრობთ და არ იცით როგორ მოიქცეთ. Რა მოიჩქარის თქვენკენ? Გაინტერესებთ ხო ამ დროს? Რა მოდის თქვენკენ? Ხო შეიძლება ყველაფერი რადიკალურად შეიცვალოს 180 გრადუსით. Ვნახოთ აბა, როგორ შეიცვლება აი სიტუაცია, რასაც თქვენ აი ასე ამუქებთ. Ნახოთ, როგორ შეიცვლება. Იქნებ გირჩევნიათ, რომ წრიული ტარო გავშალოთ. Კარგით, გავშალოთ წრიული ტარო. Თითქოს მეც უფრო მინდა, რომ ეს გავშალოთ ეს ტარო. Იმიტომ, რომ ცოტა ისეთი თემა ძალიან ბევრს აინტერესებს ეს თემა. Ბევრი ადამიანია უიმედოთ. Da, a interesat tu rocul ca în vitarde ba movle nebi. Ai să te dasta, gaiș lebat cu entuis, sa jaro gașla, da, sa ubrupta se temaze, roța geșiniat momavlis, uime doba giburopt, da, arici trogor moixet, andros, trogor hedavstaro, თქვენს მომავალ დღეებს, რაც მოიჩქარის თქვენკენ. Ნახოთ აბა, შევეკითხოთ. Რას თქვენკენ მოიჩქარის და რა მოიჩქარის თქვენკენ, ხო? Აი, როცა ასეთ მდგომარეობაში ხართ, ფიქრობთ, რამე შველება, როგორ გამოვალ ამ მდგომარეობიდან, რა იქნება, როგორ იქნება. Ნახოთ აბა, ჯერ პირველ რიგში შევეკითხოთ, როგორ ხედავს თქვენს მდგომარეობას, ტარო. Რატომ გაქვთ აი ეს შიშები, მომავლის შიშები, რატო გაქვთ, ხო? Შევეკითხოთ აბა. Როგორ ხედავთ თქვენს მომავალს? Როგორ ხედავთ თქვენ ნახოთ აბა. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ შეიძლება თქვენთვის იყოს ეს ინფორმაცია, რაც გაჟღერდება ახლა ამ წრიული ჩვენი ტაროდან. Მომავლის შიში გაქვთ, უიმედობა გიპყრობთ. Რა ხდება? Როგორ ხედავთ ტარო? Ნახეთ. Აი, ასე ხედავთ თქვენ ტარო. უიმედობა, ნერვიულობა. Მგონიათ, რომ ყველაფერი დამთავრდა, დასრულდა. Აი ეს არის თქვენი ახლანდელი სულიერი მდგომარეობა, რაც ტარომ გადმოსცა უცბად წამებში. Ნახოთ აბა, რა იშველება ახლა ამ სიტუაციას? Შეკითხვაც მოდით ასეთი იყოს. Რა იშველება ამ სიტუაციას? Როგორ ხედავს ტარო რჩევების სახით აბა? Რა ეშველება ამ სიტუაციას თქვენთან მიმართებაში? Რა უშველის ამ სიტუაციას? Როგორ გამოხვალთ ამ სიტუაციიდან? Ნახოთ აბა. Როგორ გამოხვალთ ამ სიტუაციიდან? Თქვენ მართლაც გადიხართ ცოტა ისეთი მძიმე ველს, ეგრეთ წოდებულ პალასას გადიხართ. Აი ნახეთ, მეოცე არკანი ამოვიდა და ისიც ამოტრიალებული. Მაგრამ არა უშავს. Არა უშავს. Თქვენ გადიხართ რაღაცა გამოცდას, სამყაროს მიერ განსაცდელს გადიხართ.
ეს განსასწრებით ყველა უბრალოდ არ არის თქვენთან ახლა მოვლენილი. Რაღაცა უნდა გაჩვენოთ თქვენ სამყარომ, რაღაცა უნდა დაგანახოთ, ხო? Რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი თქვენი მენტალური განვითარებისთვის, თქვენი სულიერი განვითარებისთვის. Აბა ვნახოთ შემდეგ როგორ ვითარდება ახლა მოვლენები. Მოდით ახლა ესენი ჩავაბრუნოთ ჩვენ. Ჩავაბრუნოთ და შევეკითხოთ. Რას გააფუჭებს აი ეს ახლანდელი თქვენი სიტუაცია? Რას გააფუჭებს? Რას დააზიანებს? Რას გააფუჭებს თქვენ ცხოვრებაში, რომ იყოთ მზად? Რას დააზიანებს აი ეს ახლანდელი მოვლენები? Ნახოთ აბა. Თუ უკვე დააზიანა. დააზიანა თქვენი ენერგეტიკა, დააზიანა თქვენი რწმენა. Შეგირღიათ რწმენა, თითქოს აღარ გინდათ აი ეს საქმე, აღარ გინდათ იმ ურთიერთობაში, აღარ გინდათ იმ სიტუაციაში ყოფნა, გასვლა გინდათ, გახშობთ თითქოს აი ეს მდგომარეობა, ეს სიტუაცია. მეშვიდე კვერთხების არკანი ამოვიდა, დასუსტებული ჩანხართ. ნახოთ თქვენი, აქმე მაინტერესებს ის ადამიანები, ან ადამიანი, ან სიტუაცია. Ვისაც მიუძღვის ბრალი, ვისაც მიუძღვის როლი, აი თქვენთვის აი ამ სიტუაციის შექმნაში. ვისაც მიუძღვის, აბა ვნახოთ. ეს ადამიანები ან სიტუაცია, ან ადამიანი. ადამიანი, იცით, შეიძლება და უფრო უარესიც მომხდარიყო. Ai ეს უნდა იფიქროთ, შეიძლება უფრო უარესიც მომხდარიყო. Თითქოს შენელდა სიტუაცია, თითქოს ისეთი აქტუალური აღარ არის. Ვნახოთ. Განვითარება, მოვლენების განვითარება, როგორ განვითარდება ახლა მოვლენები. Ნამდვილად ჩანს, აი ნამდვილად ჩანსო თქვენი მიზანი. Ai ამ სიტუაციასთან დაკავშირებით ყველაფერი არის ყირაზე დამდგარი. ოთხიანის კვერთხები, რომელიც აი ასე არის მიზნების მიღწევა, ამოდის აი ასე. Საერთოდ დაპირქვავებული, დაყირავებული. Მე მაინტერესებს ახლა რამდენი ხანი შეიძლება გაგრძელდეს და როდის დამთავრდება. Ნახოთ, დასასრული აი ამ ძიმე ენერგეტიკული ველის, ამ პალასას როდის გაივლით თქვენ, როდის დააღწევთ თავს. Ნახოთ, როდის დააღწევთ თავს, აბა რა პერიოდში, ახლა ზუსტად ვერ გეტყვით, მაგრამ კარტის გადახრიდან გამომდინარე როგორი დახრილობაც იქნება, იმის მიხედვით გეტყვით. Ძალიან სწრაფად გახვალთ, აი ამ გაივლით ამ პალასას, ამ ველს, თუ ძალიან ნელა, თუ როგორ იქნება, და ნახოთ. Რა სიჩქარით, ანა ერთი წამით, ესე იგი, რა პერიოდში გაივლით თქვენ ამ მძიმე ენერგეტიკულ ველს? Რაღაცა დამთავრდება ძალიან მალე და თქვენ გამოდიხართ სამშვიდობოზე. იცით როგორ სამშვიდობოზე? Აი ამოსუნთქვა. ამოისუნთქავთ შვებით. ეს მოვა ძალიან მალე, ძალიან. Აი მაინტერესებს დროის სისწრაფე. რამდენად მალე. რაღაცა პერიოდი გავა. Ვერ გეტყვით რომ ერთ კვირაში ან ორ კვირაში. შენელებულია სიტუაცია, მაგრამ ეს აუცილებლად დადგება. თქვენი კმაყოფილება. აქ ამოვიდა ცხრიანის თასები, ოღონდაც აი ესე დაღირავებული. დადგება ეს კმაყოფილება, მაგრამ არც ისე მალე, როგორც თქვენ გსურთ. Აგრეთვე ვიღაცა გეხმარებათ, ან შეიძლება ისე შემოტრიალდეს სიტუაცია, რომ ეს იყოს ნამდვილი ღვთისმადლი, ღვთისაჯვარი, რომ აი შვებით ამოისუნთქავთ. თქვენი განთავისუფლება ჩანს აი ამ ძიმე სიტუაციიდან.
Da, sami șemdec mai intereseps, idem da, sau șegi creps. Tveni șemdec din abicebia, i-am pela pridan, am gansat stelidan, drumul s-a stcuen a iasit neirat, gada ivlit. Martalian tkimneuli ikneba ez gza, magram tven gada ivlit amas. Da, icit rari. Gada ivlit kidevats, da ragatsa gamosavalit gamochndeba. Rats adri archanda. Ეს ისეთი სიტუაცია, როცა ბედი ერთ კარებს ხურავს და მეორეს გიხსნით. უკეთეს გზას გიხსნით, გესმით? Აბა ვნახოთ ეს უკეთესი გზა. Როგორ ხედავს ამ უკეთეს გზას თქვენთვის? Ვნახოთ აბა ამ უკეთეს გზას თქვენთვის როგორ ხედავს? Უკეთესი გზა. Ესე იგი აქ არის ესე ჩანს ხო? Aha, მოვარდნილი ბედნიერება წარმატების სახით. Და ვნახოთ აბა ამ ბედნიერებას ეხლა განვითარება სჭირდება. Ამ ბედნიერების განვითარების პოტენციალი რამდენად გაგაჩნიათ თქვენ? Ამ ბედნიერების განვითარების პოტენციალი, სურვილი, ენერგეტიკა და ასე შემდეგ, რამდენად გაგაჩნიათ თქვენ? Აი ნახეთ. Când răgaz finanțează elodebit, შეიძლება aici განსაცდელით შეიძლება ფინანსებთან იყო დაკავშირებული. Ზუსტად ვერ ვამბობ. Მაგრამ აი აქ ჩანს რაღაც ფინანსების მიღების პერსპექტივა, რაც დროშია გაწელილი, მაგრამ აუცილებლად მიიღებთ. Ეს არის თქვენი. Შეიძლება ეს ფინანსები იყოს, ან შეიძლება იყოს ენერგია და იცით რა არის, რაშიც გაქვთ თქვენ ჩადებული ენერგია, თქვენ ხო იცით ხო? Აი ამაგი ენერგია რაზედას დაგიხარჯავთ. Აი რაღაც იქიდან იღებთ. Შეიძლება იქიდან არა, მაგრამ სხვა მხრიდან მოვა რაღაცა საჩუქარი სამყაროდან, რომელიც გაგიხარებთ გულს. Აი ძალიან. Ნახოთ აბა. Წარმატება ახალი გზიდან. Წარმატება და სიკეთე ახალი გზიდან. Კი ბატონო, ეს ძალიან კარგია. Ანუ წარუმატებლობა დასუსტებულია წარუმატებლობა და ჩვენ არ გვინდა წარუმატებლობა და ვნახოთ აბა ოცნებები არ გვინდა და ამოვიდა აი აქ ესე იგი ორიანის კვერთხები. კვერთხები ეს არის რაღაც საქმე ან კრეატივ იდეა, ორი იდეა და ამ ორი საქმიდან რომელიღაცაზე უნდა გააკეთოთ არჩევანი. Და რას მოგიტანთ ეს რომელიმე არჩევანი? Ვნახოთ აბა. აა გაურკვევლობაში ხართ. გაურკვევლობაში ხართ. თქვენ ხელშია თქვენი ბედი. თქვენ შეგიძლიათ ძალიან ადვილად გადალახოთ აი ეს რაღაცა ბარიერი და აღმოჩნდეთ წარმატების პალასაზე, წარმატების ველზე. Შემდეგ რა ხდება? აბა ვნახოთ წარმატების ველი. Აქ ამოდის შეყვარებულების არკანი. Აქ ჩანს იცით როგორი სიტუაცია ხოლმე. Შეიძლება ის პირად ურთიერთობაზედაც ვსაუბრობდე მე. Ეს თქვენი განცდები შეიძლება იყოს პირად ურთიერთობასთან დაკავშირებული. Თუ პირად ურთიერთობაზე ვსაუბრობ, მაშინ ეს არის ურთიერთობა, სადაც როგორი რაღაცა იცით, სადაც არ არის გადაწყვეტილი ჯერ თქვენი გრძნობები, თქვენი ერთად ყოფნა. Რაღაც კითხვის ნიშნებია თქვენ შორის, ბევრი რაღაც ბარიერია თითქოს თქვენ შორის, მაგრამ ამის პარალელურად არის გრძნობებიც, არის ინტერესიც და რაც ავარია ანგელოზის ფარველობის ქვეშ იმყოფებით. Თავარ ანგელოზის ფარველობის ქვეშ თქვენი ურთიერთობა. Სურვილი მოდის უფრო მეტად მამაკაცის მხრიდან. მამაკაცის მხრიდან თუ ეს განвихილავთ ჩვენ ამ არგანს, როგორც პირად ურთიერთობას. Ნახოთ რამდენად არის ეს პირადი ურთიერთობა. Აბა ნახოთ როგორ ხედავს. აი, პირად ურთიერთობაზე ვსაუბრობ თურმე ამდენი ხანი. პირადი ურთიერთობა, რომელიც ძალიან დიდი მიზიდულობით გამოირჩევა. ეს არის დემონური მიზიდულობა. ვერც ერთი ვერ გადიხართ აი ამ გრძნობებიდან. ნახეთ. Demonuri.
Nu, când cart ai am demonuri, ai am psihorului zegavlenis cuiesc, verseti, veracte, tavs, ai am crusnobeps. Magram, iti trari, ela persac tavisi boloho, ela perscacine tavisi sasvari. Atma udacati knebarat tavisi sasvari, dam nahote hlaisi, zalian mogule ce bevit hot, na rugurmoson samparos esurtir toba. Samparos esurtir toba rugurmosons. Am urtir toba și tkvenhart sustir coli, da sustebuli. Tkvenze, uproze mukmedeba sahten, zvamakaci, tavisi ksnovebi. Ez ari ragats magiuri, ragats karizmatuli pirovneba. Tkvenes pirovneba gasustebt. Tkvengan chans didi grznobebi. Tkven tsarmoadgent am adamianis mskhverbs, ase vtkat, ai am grznobebis mskhverbs. Amitom tkven unda gantavisupdet. Imitom vtkvit zegan rom ai demonuri გრძნობები ზეგავლენის ქვეშ იმყოფებით. Თქვენ, უფრო მეტად თქვენ, ვიდრე ეს მამაკაცი. Უფრო თქვენ იმყოფებით ამ დემონურ ზეგავლენის ქვეშ. Აბა ნახოთ, ესე იგი, თქვენი განთავისუფლება აი ამ სიტუაციიდან როგორ ხედავთ? Ესე იგი, როცა გეშინიათ მომავლის, უიმედობა გიფორობთ. Რა მოიჩქარეს თქვენკენ? Uimedoba giporobt, aba vnahot, depresia, pikrebi, stresuli mdgomareoba. Tkveni momavali, rogor khedavs, tkvens momavals. Ratom ar giqvat tkveni tavi? Tkvens tavs ratom ar schemt padivs? Imis magirot, ro ai ase qopiliqavit, tkven khart ai ase, tkvens tavs ar schemt absoluturat padivs. Ai es ikneba zustat. Tkveni martsxis pirveli mizezi tkvens tavs rom araqenebt tsina planze tkvens tavs ativs arsent tkveni tavi ar giqvart da me minda ro ikit ra ari me minda ro iseti informatsia tsamovides rom ai ragatsnet ganeitralos es amkhela negativi rats ekhla Da vinahe met kwenze. Roca geshi niat momavlis uimedoba giqrot da nakhotaba. Aman unda gadaiaros. Qela variantshi unda gadaiaros am tkvenma mdgomareobam da tkven unda gaiqimot unda gamkhiaruldet. Magram itsit ra ari qelaferi mainz ekha taroze khom ar ari damokidebuli ames ro laparakot da roca tkvenze rezonirdeba es informatsia tkven unda დაიწყოთ საკუთარ თავზე მუშაობა თქვენი გონებით, თქვენი აზროვნებით, რომ უნდა ეცადოთ ამ სიტუაციიდან გამოსვლა. Ნახოთ, თქვენი მცდელობა რა შედეგს გამოიღებს. თქვენი მცდელობა გამოიღებს გადასარევ შედეგს. ამოვიდა ოთხიანის კვერთხები და თანაც მარჯვნივ გადახრილი. Სწრაფად, ძალიან სწრაფად დადგება ეს, რა თქმა უნდა, თქვენი მცდელობის შედეგად. Თქვენ რომ მოინდომებთ ამას, რომ თქვენ განთავისუფლდეთ აი ამ ფიქრებიდან, ამ შიშებიდან, დადგება კიდევაც ეს მომენტი, ეს თქვენ ეს მდგომარეობა. Სამყაროს ესაუბრეთ. ესაუბრეთ სამყაროს, მოითხოვეთ რაც გინდათ. Უთხარეთ სამყაროს, რომ მე მინდა რომ ვიყო ბედნიერი, მე მინდა რომ ვიღიმოდე, მე მინდა რომ ჩემს გვერდით იყოს საყვარელი ადამიანი, მე მინდა რომ ვუყვარდე საყვარელ ადამიანს. Ელაპარაკეთ სამყაროს, ელაპარაკეთ. თქვენს ფარველ ანგელოზებს მოუხმეთ, რომ ამ სიტუაციაში დაგეხმარონ. Რატო გავიწყდებათ, რომ სამყაროს მიმართოთ თქვენი თხოვნებით? Აი ნახეთ, როგორ ჩანხართ თქვენ მომავალში. Ნახეთ, როგორ ჩანხართ, აი სამყაროზე ვისაუბრეთ და გამოჩნდა კიდევაც თავარ ანგელოზის ფარველობის ქვეშ ყოფნა. Ორი ადამიანი. Ორი ადამიანი, რომლებიც უცვლიან ერთმანეთს აზრებს, სულს, გულს. Ეს არის შენელებული მდგომარეობა, მაგრამ თქვენ რო გიხარებთ გულს ისეთი, თქვენ ცხოვრებაში დადგება აი ესეთი ჰარმონიული მდგომარეობა, რომელიც თქვენ გაგახარებთ. რომელიც იქნება აი რო ეტყვიან გვირაბის ბოლოს, რომ სინათლე გამოჩნდება, აი ესეთი სიტუაცია ეს. Sinatle გამოჩნდება თქვენ ცხოვრებაში. Sinatle, ნათელი.
და თქვენ გამოხვალთ აი ამ დეპრესიიდან და იცით რა არის გაგახსენდებათ რომ აი რამდენიმე თვის წინ რომ ვიყავი აი ესე მოწყენილი თქვენ თავს გაიხსენეთ ასეთნაირად რომ ვიყავი მოწყენილი და ვტიროდი ეხლა კი ასე კარგად ვარ და დაახმარეთ თქვენს მდგომარეობას აფირმაციები მე კარგად ვარ მე კარგად ვგრძნობ თავს მე ენერგიულად ვგრძნობ თავს მე ბედნიერად ვგრძნობ თავს მე ჯანმრთელად ვგრძნობ თავს ამაში ყველაფერში მეხმარება ჩემი მფარველი ანგელოზი მეხმარება ჩემი სამყარო ჩემი ზეციური მასწავლებელი ჩემი ზეციური მფარველი ანგელოზები ნუ რა ვიცი წარმოთქვით ასეთი სიტყვები მტკიცებით ფორმაში და ყველაფერი კარგად იქნება და თქვენ ამას დაინახავთ როგორ გაუმჯობესდება თქვენი ყოველდღიური ყოფა ყოველი დღე იქნება ბედნიერი თავარია ეს ბედნიერება დაიწყოს თქვენგან თქვენი გარდაქმნით რომ ამ დეპრესიიდან გამოხვიდეთ პირველ რიგში თქვენ უნდა იზრუნოთ თქვენი თავის თქვენი თავი უნდა გამოძერწოთ თუნდაც დღეიდანვე აი ამ წუთიდანვე როცა თქვენ ნახავთ ამ ვიდეოს გაიღიმეთ გაიღიმეთ და თქვენს თავს უთხარით რომ ბედნიერი ხართ რომ ყველაფერზე კარგზე ფიქრობთ, რომ ყველაფერი კარგი ხდება თქვენ ცხოვრებაში. გესმით? თუნდაც რაღაცა პრობლემები ქონდეთ, მაინც თქვით, რომ ყველაფერი კარგი ხდება თქვენ ცხოვრებაში. რომ პრობლემები თქვენთვის არ არსებობს. რომ პრობლემები თქვენთვის პრობლემები ძალიან ადვილად გადასალახია, გესმით? ძალიან ადვილად აგვარებთ ყველანაირ პრობლემას. ძალიან და პოზიტიურად ცხოვრობთ. რომ პოზიტივისკენ მიყავთ თქვენი ცხოვრება ყველა სფეროში, ყველა მიმართულებით გაქვთ პოზიტივი პირად ურთიერთობაში პოზიტივი, კარიერაში პოზიტივი, თქვენში ბევრი პოზიტივი, გულში პოზიტივი, ტვინში პოზიტივი. გესმით? გაიღიმეთ რა, გაიღიმეთ, ლოყებს მოკიდეთ ხელი და აწიეთ მაღლა, აწიეთ. Ну как чамошвебули эс лоқები. როცა ჩამოშვებულია ეს კუნთები, ხო, ეს პირდაპირ დაკავშირებულია ენერგეტიკულ მერიდიანებთან, რომელიც მთელ ორგანიზმზე ცირკულირებენ ეს ენერგიები. და როცა თქვენი სახე არის მომღიმარი, ეს დაკავშირებულია დანარჩენ ენერგეტიკულ მერიდიანებთან და ისინიც აი ესე მხიარულად დაიწყებენ ცირკულირებას. ენერგეტიკული არხებიც უფრო გააქტიურდებიან და ენერგეტიკული არხები რომ გააქტიურდებიან სამყაროს ენერგიებიც უფრო მეტი აქტივობით შემოვლენ თქვენს ბიოველში და შემდეგ სხეულში. მიხვდით ხომ ამ მექანიზმს? ისე რომ გაიღიმეთ ხალხო, გაიღიმეთ. სიცილით თერაპია ხო გაგიგიათ? ხო და ეს არის. სიცილი არის მკურნალი, გაიღიმეთ და ყველაფერი ნეგატიური დაიხევს უკან. დამიჯერეთ, გააკეთეთ ეს ყოველდღიურად აფირმაციები გააკეთეთ. აი სიცილის თერაპია გააკეთეთ. თუნდაც არ გეცინებოდეთ სარკესთან დადექით. დადექით სარკესთან და თუნდაც ვიღაცამ რო გითხრათ, რა გიჟივით იცინი. არა უშავს გითხრათ. თქვენ მაინც გაიცინეთ. იმიტომ რომ იმ წუთში შეიგნეთ თქვენ რომ ეს არის თქვენი თერაპია, თქვენი სულის მკურნალი. სიცილის დროს ყველანაირი ნეგატივი გადის თქვენგან. გარბიან თქვენგან უბრალოდ უსწრაფესად ყველანაირი ნეგატიური ფიქრები. იცინეთ ყველანაირ პრობლემაზე, რა პრობლემაც არ უნდა იყოს, გაიცინეთ და გაუშვით წარსულში. აი ესეთნაირად. ესე გააკეთეთ და თქვენ ნახავთ როგორ გამოიმარჯვეთ ყველაფერზე. დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ. დიდი მადლობა რომ მისმინეთ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დააწყაპეთ და ლაიქეთ, ეს მადლიერება აუცილებელია ტაროსთვის, ჩემთვის, ესე სამოტივაციოდ რომ გესაუბროთ, გაგამხნევოთ და ეს მადლიერება არის აუცილებელი ტაროს არხისთვის, მისი წარმატებისთვის და განვითარებისთვის. დიდი მადლობა რომ მიყურებდით, დიდი მადლობა მათ ვინც გამოიწერეთ ჩემი არხი და ვინც ეხლა იწერთ. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343.
დამირეკეთ დამი მესიჯად, დავდგათ დროს საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენს შეკითხვებზე, თქვენს თემებზე, რაც გაინტერესებთ. თქვენ მიიღებთ ტაროდან რჩევებს, დარიგებებს, ინფორმაციას. Და ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Აი ეს. Minda gisurot jamtheloba, bednieroba, kargat qopna da ghtisparveloba khonodet. Momaval shekhvebit.